გამოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმრებს საღამოში თუბისა თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი ალექსი ახვლედიანი და კოკაკოლა ბოთლის ჯორჯიას გენერალური მენეჯერი ბატონი თემურ ჭყონია. ვიდრე დავიწყებდეთ ჩვენს გადაცემას, მინდა ეთერში მოუხო ჩვენს მოხალისეებს, იქნებ ნაძვის ხელ ამაზად მოგვირთონ. დიდი მადლობა. Პირველი კითხვა, ბატონო ალექსი, რამდენად მნიშვნელოვანი ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანიის კოკაკოლას მხარდაჭერა ზოგადად სპორტში და რა თქმა უნდა, ნუ ძლიოსნობაში. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებებს. ბოლო მე დავიწყებ ცოტა უფრო ადრინდელი პერიოდით, ბოლო ინსპექტირება როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ გავიარეთ სექტემბრის თვეში, ოქტომბერში ქონდა მიმდინარე წელს გულისხმობ, ოქტომბერში ქონდა იუბილე, 25 წლის იუბილე ქართული ოლიმპიური მოძრაობის, სადაც იყვნენ მაღალი რანგის სტუმრები და სწორედ მაგ შეხვედრაზე ევროპის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტმა ბატონმა პატრიკ ჰიკმა, როდესაც შემოიარა ჩვენი დაათვალიერა ჩვენი ინფრასტრუქტურული პროექტები, როდესაც გაეცნო პრეზენტაციას თუ რისთვის რადონეზე მიმდინარეობს მზადება თვითონ საორგანიზაციო კომიტეტის მხრიდან, მაშინ მან განაცხადა, რომ თქვენ ისე მზადებით და იმ დონეზე მიდის მზადება, როგორც დიდი ოლიმპიადა. Da სწორედ ის ფაქტი, რაც რამოდენიმე დღის წინ მოხდა, მე მინდა დიდი სიხარულით აღნიშნო, რომ წლის ბოლოს საკმაოდ დიდი საჩუქარი გაუკეთა თბილისი 2015 და აი ამ ოლიმპიურ ფესტივალს კოკაკოლამ, და კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ბატონ თემურს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ეს გადაწყვეტილება მიიღო, დიდი მადლობა მოახსენო აი ამ ხარდაჭერისთვის და ჩვენ შორის გაფორმდა ხელშეკრულება და კოკაკოლა გახდა თბილისი 2015 ოლიმპიური ფესტივალის ოფიციალური მთავარი პარტნიორი. Რას ნიშნავს ჩვენთან ტარდება უკაცრავად რომ გაწყვეტინებ და ხო არ გაგრძელდება? მემორანდუმი. ეს მოეწერა როგორც თბილისი 2015, ასევე 2016, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ კიდევ. რას ნიშნავს ეს? ეს არის მართლაც აი სიტყვები რატომ გამახსენდა, რომ უკვე ამაზე ბატონი თემური დეტალურად ისაუბრებს და უკვე თითქმის ყველა ოლიმპიადის ოფიციალური სპონსორი, ოფიციალური პარტნიორი ყოველთვის არის კოკაკოლა. Მაგრამ ძალიან ნაკლებ შემთხვევაში და ნაკლებ ქვეყნებში ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშების და მართლაც ეს შეიძლება ჩაითვალოს მიღწევად ჩვენი ოფისის, ქართული ოფისის, რომ მათ შეძლეს და დაითანხმეს მათი ხელმძღვანელობა და იცით რა არის, როდესაც წარმოადგენ თქვათ, როდესაც შენ წარმოგადგენს კოკაკოლა აი ამ ნებისმიერ ღონისძიებას, ეს უკვე მეტყველებს ამ ღონისძიების მაღალ დონეზე და სერიოზულად მიდგომაზე. აქ შეიძლება ითქვას მეორე ხარისხოვანია ის ფინანსური, ამ შემთხვევაში ის ფინანსური მხარდაჭერა, რომელსაც მიიღებს ოლიმპიური ფესტივალი. აქ მნიშვნელოვანია ის, რომ კოკაკოლა არის შენი პარტნიორი და ამისათვის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. თუმცა მხარდაჭერაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სპორტში, რა თქმა უნდა. 1928 წლიდან მოყოლებული ამსტერდამის ოლიმპიადაზე გულისხმობ, კოკაკოლა არის ოფიციალურად გენერალური სპონსორი. აი ამ ხრის მანძილზე, თუ რამე სიახლეებს გთავაზოთ 2015-ში, 16-ში კოკაკოლა. ესე იგი, ეს გადაწყვეტილება ოლიმპიადის მხარდაჭერის მარტო მე არ მიმიღია. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ეს ჩვენ ეს წინადადება გაუგზავნეთ ჩვენ ცენტრალურ ოფისში და სრული გამოიწვა მათ შეიტანეს მომავალი წლის ბიუჯეტში, რაც ბატონ ალექსი ბრძანა არ არის იოლი მისაღწევი. აქედან გამომდინარე თვითონ მნიშვნელობა ჩვენი ოფნის ხო კოკაკოლის უკვე საერთაშორისო დონეზეა. ეს იქნება გახმაურებული ყველა იმ ამბებში, ახალ ამბებში, რასაც კოკაკოლა ასპონსორებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით, და იქნება იმ ნიუსებში, რა ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. თვითონ ოლიმპიადის მნიშვნელობა ისედაც გრანდიოზულია, თუ მკითხავთ, რასაც ახლა რასაც ესენი შრომობენ ახლა, რასაც ემზადებიან ოლიმპიადის წინა პერიოდი, ეს არის მშენებლობები, ეს არის კულტურა, ეს არის რა ვიცი, უამრავი ეს ოლიმპიადა არ გეთდება მე და ბატონებს ხელმოწერით და რაღაც სპონსორობით. ეს არის უდიდესი შრომა ჩადებული ამ საქმეში, რომელსაც ჩვენ
ყოველდღიურად ვადენოთ ვარყურს უსმენთ და ესე შემდეგ და მე ეს მონაწილეობა ჩვენი ცნობილი იქნება ყველა ქვეყანაში სადაც კოკოლა იწარმოება და ეს არის 194 ქვეყანა იმიტომ რომ ყველა ღონისძიებას მნიშვნელობას ასაც ჩვენ ვაკეთებთ ერთმანეთს უზიარებთ აკეთა გამომდინარე ტურისტულისთვის ეკონომიკისთვის კულტურისთვის ცნობადობისთვის საქართველოს პრესტიჟისთვის რომელიც არაკლია მაგრამ დამატებით ხო ის არაფერი არ ფუჭდება აკეთა გამომდინარე ძალიან დიდი მადლობა თულეს ჩვენ პატივი დაგდო და ის წინადადებები რასაც ჩვენ შევთავაზებთ იმ სტანდარტები რასაც კოკოლას არა ჩვენ თვითონ ოლიმპიადასთან დაკავშირებით გააჩნია ეს ყველა წინადადება განხილული იქნება მიღებული სტანდარტებში ჩაჯდება და ის 4000 სტუდენტი ჩამოდის ეღარ მადლობა იმით რომ 3000 ხალხი რომელიც მათ მოყვება წრთელები და არის მთელი 7000 ეს ის რომელიც საზოგადოება ჩამოდის რომელიც სპორტის გარდა საუბრობენ იმ მიღებებზე რაც მოხდება საქართველოში. ამიტომ ამ თემის გრანდიოზულობა იმაშია კიდევ რომ თელმა საქართველომ უნდა გაითავისოს ბატონელექსის შრომა, უნდა დაფასდეს ამ ხალხის და თელმა საქართველოს ეს ტარდება არა ჩვენი კომუნიკაციით მხოლოდ, ეს ტარდება მთელი საქართველოსათვის. ამიტომ თელმა ხალხმა უნდა აი ტაცოს თქვათ ეს თემა, ეს პათოსი რაც ამ ოლიმპიადას მოყვება. თორე შეიძლება ჩირაღდანი გზაში გადაუღობონ და ჩირაღდანი არ გაატარონ უღელტეხებზე საცხელებ ამის შეიძლება თქვა. ხო, არ არის გამორიცხული. მე დავამატებდი თქვენ ბზანეთ აქ ორფრივი ხელშეკრულება გაფორმდა ერთი იყო რა თქმა თბილისი 2015 და ასევე კოკა-კოლა გახდა თბილისის ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატის მძლეოსნობაში, რომელიც მე ვფიქრობ 2015-ის შემდგომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღონისძიებაა. აქ დაახლოებით 1500 სამდე სპორტსმენს ველოდებით და მონაწილეს და რატომ არის მნიშვნელოვანი ეს ორი ღონისძიება. თუ ავიღებთ ერთი კუთხით თბილისი 2015, თბილისი 2015 არის საქართველოსთვის ისტორიული მოვლენა, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში აი ამდენი საუკუნეების მანძილზე ყველაფერი მომხდარა თითქმის, როგორც დადებითი ასევე უარყოფითი, მაგრამ ოლიმპიური ცეცხლის მასპინძელი, ოლიმპიური მოძრაობის მასპინძელი ჩვენი ქვეყანა პირველად ხდება. და ამას აქვს ისტორიული დატვირთვა ჩვენი ქვეყნისთვის. თუ განვიხილავთ თბილისი 2016-ს, თბილისი 2016 თვითონ ევროპისთვის არის ისტორიული მოვლენა, იმიტომ რომ ევროპის ახალგაზრდული თამაშები ტარდება პირველად. აქამდე არ ჩატარებულა ევროპაში, ტარდება პირველად და ტარდება ისიც საქართველოში, გამიგეთ? ანუ შემდეგი ყოველი ორი წლის განმავლობაში, როდესაც მოხდება პრეზენტაციები აი ამ თამაშების, ყოველთვის საწყისი პირველი ფრაზა იქნება ის, რომ პირველად საქართველოში, პირველად თბილისში ჩატარდა და გრძელდება. და ამ ორივე ისტორიული მნიშვნელობის ფაქტისთვის სპორტში, ერთი საქართველოს ისტორიაში, მეორე ევროპის ისტორიაში, ორივეს პარტნიორი არის კოკა-კოლა და ეს არის პირველი ნაბეჯი, უკაცრავად. ეს არის პირველი ნაბეჯი იმ დიდი ღონისძიების ჩასატარებლად, რომელიც შემდეგში იქნება, ეს არის ტესტი, როგორ ჩატარდება ეს ოლიმპიადა. ამის მერე იქნება უფრო რა თქმა უნდა, მე მაინტერესებს ბატონ ოლექსი, კოკა-კოლის გარდა სხვა სპონსორების ვინაობა და რაში დაგვეხმარებიან ისინი? Ну ჩვენ გავაშუქეთ, იცით რომ ოლიმპიური ჩირაღდნის სპონსორია ჯინო ფერედაისი. ჩვენი ერთ-ერთი პირველი სპონსორები არიან ნაბეღლავი და პრივატ ბანკი, კავკასუს ონლაინი, აუტორჯი, ჰუალინგ ჯგუფი, რომელიც აშენებს ოლიმპიურ სოფელს და აქაც მინდა აღვნიშნო, აი სულ რამოდენიმე დღის წინ მთავრობის ხდომაზე განმაცხადდა, მე პირადად ცხოვრობდი ლონდონში ოლიმპიურ სოფელში რამოდენიმე ახალგაზრდულ ფესტივალზე, მე მინდა თქვა და ალბათ ვინც იყო იქ ყველა დამეთანხმება, რომ ჩვენი ოლიმპიური სოფელი გაცილებით უფრო ლამაზია და გაცილებით უფრო ვიზუალურადაც ლამაზია, უფრო კომფორტულია ვიდრე ლონდონის ოლიმპიური სოფელი და ამით შეგვიძლია ხოლმე ვიამაყოთ. მე არ მინდა ასევე გამოგჩეს ჩვენი პარტნიორები, არ დაიდარდო აფხაზეთის ხმა და სულ ცოტა ხანში ჯერ არ დავაანონსებთ, ესე შევთანხმდით მე და ბატონ თემური, კიდევ ერთი სერიოზული პარტნიორი ეყოლება თბილისი 2015-ს და ამას რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩვენი გადაცემით. აი მონაპარაკება გვაქვს მაგდონალდთან და ისაც ალბათ. აი ბატონო თემური, თქვენ გამაინტერესებს რა სიახლეებს შესთავაზე? პირველი რასაც გააკეთებს კოკა-კოლა? პირველი რასაც გავაკეთებთ არაჩვეულებრივი ემბლემა აქვს მაგდონალდსის, ეს ეტიკეტზე დაიდება.
სხვათაშორის ეს ჩვენი პროდუქცია მომავალ წელს ყაზახეთში მიდის, აზერბაიჯანში, სასომხეთში შესაძლებელია ეს ახალ პროდუქციას უშვებ მომავალ წელს და იქაც დავდებთ ამებლებას. ლოგო ექნება ყველა კოკაკოლას, ხო? კი, აღდა ეს რამოდენიმე ქვეყანა სადაც ჩვენ ექსპორტს ვაწარმოებთ, ყველას ეცოდინება რომ ესეთი გრანდიოზული ღონისძიება ტარდება საქართველოში და გასკდნენ შურით, რომ ესეთი მაგარი ოლიმპიადა დადება შეერთ. ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, ეს მე მგონი თუ არ ვცდები, პლანეტის დაახლოებით 30% იყო, ხო? ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე პირველია საქართველოს, სადაც ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშები ტარდება. დანარჩენი არც რუსეთში, არც უკრაინაში, არც ერთ ქვეყანაში არ ჩატარებულა. პირველი ტარდება საქართველოში. თვითონ ეს შირაღდანის რუკაც რომ აჯვაჩვენეთ, ეს შირაღდანის გავლა მთელ საქართველოში გაშუქდება, ძალიან მაგრად მიიღებ თამაში მონაწილეობას და ეს ფაქტი თვითონ საბერძნეთში გადმოგვცემენ იქ ჩვეულებრივი რიტუალით ოლიმპიურ ცეცხლს და როგორც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი და გადაწყვეტილება მიღებულია სამთავრობო კომისიის მხრიდან 26 მაის 20 საათზე საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. დამოუკიდებლობის დღეს სარფის საბაჟოდან, სარფიდან საქართველოს შემოვა ოლიმპიური ცეცხლი. პირველი საზეიმო კონცერტი გაიმართება ბათუმში და შემდგომ მოივლის მთელს საქართველოს. ვცდილობთ რომ აბსოლუტურად ყველა რაიონში და აი ამას ვაკეთებთ იმისთვის რომ ყველა ოჯახმა იგზნოს ის სითბო, ის სიძლიერე რაც გააჩნია ოლიმპიურ ცენტრს. ის ისენ დაიწყა პირველ აგვისტომდე გასტანს, რამდენადაც ვიცი მიხეილ მესხის სტადიონზე გაიხსნება. არა, გახსნა იქნება ლოკომოტივის სტადიონზე. მიხეილ მესხის სახელობის. ხო, მოდი. მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე დახურვის ცერემონია იქნება. ოლიმპიურ სოფელში მიმდებარე ტერიტორიაზე ჩვენ ორთვიანი კონკურსი ჰქონდა გახსნის ცერემონიასთან დაკავშირებით, უკვე გამოვლენილია გამარჯვებული, საკმაოდ ესეთი ემოციური და საკმაოდ მაღალი დონის გახსნას გეგმავთ. თვითონ ოლიმპიური ცეცხლის ანთებაც იქნება გამორჩეული ყველა ცეცხლის ანთებისგან. თვითონ ჩირაღდანი ამ პერიოდში განთავსდება, შევეცადეთ რომ განთავსებული იყოს ისეთ ადგილას, რომ დაახლოებით თბილისის ალბათ 60%-ს შეეძლოს ყურება საკუთარი სახლებიდანაც. დანარჩენი 40 მინდეს ანახავთ. ნუ თემურ, თქვენთან მინდა გადმოვიდე კითხვით, ეს თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტთან ერთად მოხალისეების არიან ჩართული ამ ორგანიზებაში და იმედია თქვენს მათთან ერთად იქნები და რაი გეგმება, საახალწლო თუ გეგმება ან ამ ხნის განმავლობაში? ანუ სიურპრიზები ხო არა გაქვთ დაგეგმილი? სიურპრიზები მე არ მეყვარს, ხოთვის უფრო დაალაგებულად გავაკეთებთ ყველაფერს. სიურპრიზები მომზადებულად და წესიერად და ბატონ ალექსანდრესთან ერთად ყველა ნიუანს გავივლით, გეგმები ჩამოყალიბდება და ყველაფერი კარგად იქნება. მიმდინარე წლის გეგმა გაწერილია ფაქტიურად. თუ რა ღონისძიებები გვაქვს, ერთობლივი საკმაოდ საინტერესო ღონისძიებები გვაქვს დაგეგმილი, როგორც თბილისში, ასევე ქალაქგარეთ, რამოდენიმე ქალაქში ერთობლივი ღონისძიებები გვექნება და ნუ ამას ეტაპობრივად ვაცნობებთ ჩვენს მოსახლეობას. სურპრიზი რა იქნება? 2 ივლისს ზუგდიდში გავხსნით მაკდონალდს. ზუგდიდი მასპინძლობს ოლიმპიურ ჩირაღდანს და ჩირაღდანზე გავანთებთ ერთად და იქნება რა ჩვეულებრივი. კარგი, მოდით სპორტაიმის პირველი ბლოკი დასასრულს უახლოვდება. ბატონ თემურს დავემშვიდობოთ. დამდეგიშობა ახალი წელი მიულოცოთ და წარმატებები დაგისურვოთ. ჩვენ კი ფოტოშორის ჩვენ სპონსორები ვიყავით ფეხბურთის ჩემპიონატის და მაშინ მამა თქვენთან მქონდა ინტერვიუ და ახლა თქვენთან მოგვიყავით. მაშინ ბავშვი ვიყავი, არა მახსოვს. მიულოცოთ. ჩვენ კი ბატონ ალექსისთან ერთად დაუბრუნებით პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ რამდენიმე წუთი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გადაცემა სპორტაიმი ბრუნდება პირდაპირ ეთერში. წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმარს კიდევ ერთხელ ბატონი ალექსი ახლვედიანი, თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარე. ბატონ ალექსი, შევაჯამოთ 2014 წლის თვითონ საორგანიზაციო კომიტეტის მიერ გაწეული სამუშაო, რამე თუ 2014 წლის ბოლო გადაცემა სპორტაიმის და ანუ რამდენად კმაყოფილი ხართ გაწეული სამუშაოთ? რა გაკეთდა და რა დარჩა გასაკეთებელი? შეიძლება ითქვას, რომ
აი საქართველოს ისტორიაში 2014 და ქართული სპორტის ისტორიაში 2014 და 15 წელი შევა როგორც ერთ-ერთი ყველაზე აღმასვლის პერიოდი. რას გულისხმობ? მე გულისხმობ იმას, რომ აი ამდენი ახალი ინფრასტრუქტურა და თანაც ყველა სტანდარტთან შესაბამისობაში მოყვანილი ფაქტობრივად თამამად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს ქვეყანაში არ აღშენებულა. ჩამოთვალოთ. 2014 წელს ჩაეყარა საფუძველი და დაიწყო მშენებლობა ტანვარჯიშის სასახლის. დაიწყო მშენებლობა ფრენბურთის სასახლის, დაიწყო მშენებლობა ძლეოსნობის სტადიონის, დაიწყო მშენებლობა ახალი ოლიმპიური საცურაო აუზის, დაიწყო მშენებლობა ხელბურთის სასახლის, ძიუდოს აკადემია, ძლეოსნობის კაპიტალური შეკეთება და სტანდარტებში მოვიდა ძიუდოს აკადემია და მართლაც ფაქტიოდ დასრულებულია ეგ სამუშაოები. ასევე კალათბურთი, კალათბურთს ფაქტიოდ 6 ახალი დარბაზი შეეძინა, სრული რეაბილიტაცია, მოდერნიზაცია ჩაუტარდა ვერის პარკში მდებარე საკალათბურთო დარბაზს და ორივე დარბაზი მოვიდა საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაში. ამხელა მატება შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ და ბოდიშით გამორჩა თანამედროვე სტანდარტების კორტები, რომელიც მზიურის პარკის მიმდებარე ჩენდება, 9 ღია კორტი, 2 დახურული კორტი. იცით, რაც მთავარია, ეს ყველაფერი შენდება, ვცდილობთ რომ მაქსიმალური ხარისხით და რაც მთავარია, ყველა საერთაშორისო ტურნირისთვის იქნება გამზადებული ეს ინფრასტრუქტურა. იქნება ეს მსოფლიო მასშტაბის, იქნება ეს ევროპის მასშტაბის. ამ ღონისძიების თბილისი 2015-ის მაღალ დონეზე ჩატარებისთანავე ჩვენ ვაკეთებთ განაცხადს როგორც ევროპის, ასევე მსოფლიოს წინაშე, რომ ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც შეგვიძლია თავისი ინფრასტრუქტურით, თავისი ყველა თანდართული აუცილებელი მომენტებით ჩავატაროთ ნებისმიერი რანგის ღონისძიება მაღალ დონეზე. 2014-მა წელმა ჩვენს ქვეყანას შეძინა 4000-ზე მეტი მოხალისე, რომელიც რეგისტრირებულია მარტო ქართველი. დაახლოებით უკვე 1000-მდე უცხოელი მოხალისეა, რომლებიც ფრთხოვენ, რომ ჩამოგზავნდნენ, მიიღონ მონაწილეობა, ასევე აგზავნიან თავის ვიდეო რგოლებს და ასე მოხალისეებს ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით გადაცემაში. ეს იყო მართლაც აი საოცარი აღმასვლის წელიწადი ქართული სპორტის ისტორიაში. ძირითადი ნაწილი ამ ობიექტების, კარკასური ნაწილი დასრულებულია. მიმდინარეობს უკვე შიდა სამუშაოები, კეთილმოწყობითი სამუშაოები, ზოგიერთი მათგანი უკვე მთლიანად მოპირკეთებაც კი დასრულების პროცესშია და იანვრის ბოლოს ჩვენ უკვე მეტწილ ობიექტებს ჩავიბარებთ და უკვე დავიწყებთ მათ სერტიფიცირებას. ბატონელის უკაცო თუ გაწოდინეთ, ბატონი დავით ნარმანია იყო ამ ოლიმპიური კომიტეტის სესიაზე და თვითონაც გააკეთა კომენტარი, რამდენად კმაყოფილი დარჩა ქალაქის მერი. Ну, ქალაქის მერი კმაყოფილი დარჩა იმით, რომ თქვა ჩვენ ან უშუალოდ გაეცნო მზადების პროცესს, ჩვენ გავუკეთეთ სრული პრეზენტაცია, ან დაათვალიერა ის ობიექტები, რაც შენდება. ქალაქში საერთოდ ახალი უბანი ჩდება, იცით, ახალი თბილისი, რომელიც იხილება, რომ საკითხი, რომ ამ ტერიტორიას დაერქვას ოლიმპიური პარკი. იცით, წარმოიდგინეთ, აპრილის თვეში იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ აშენებულიყო ტანვარჯიშის სასახლე, რომელიც 11000 კვადრატულია და კვადრატულობა იმდენად მნიშვნელოვანია, როგორც მისი სტანდარტები, ესაა 85-75-ზე, სადაც შუაში არ შეიძლება არაფერი იყოს, საკმაოდ რთული ნაგებობაა და დღეს უკვე კარკასული ნაწილი დასრულებულია, მიმდინარეობს შიდა სამუშაოები და გადახურვითი სამუშაოები. რა თქმა უნდა, აი ამ პერიოდში 6 თვეში მოამზადო პროექტი, ააშენა და მიიყვანა ამ დონემდე, ეს საკმაოდ წარმოუდგენელია რა შრომასთან არის დაკავშირებული. საინტერესოა, ალბათ ბატონ ალექსი თავად აი 9 სახეობაში ტარდება და თავად სპორტსმენები რა დონეზე არიან ამ ეტაპისთვის მომზადებულები და რომელ სახეობებში უფრო გეგმავთ მეტნაკლებად მედლებს? Ну, რა თქმა უნდა, ეს საორგანიზაციო კომიტეტს ნაკლებად ეხება, იმიტომ რომ მზადების პროცესი, თქვა, სპორტულ ნაწილში ეს უფრო ოლიმპიური კომიტეტს და სპორტის სამინისტრო ამაში უფრო აქტიურად ჩართული. Ну, რა თქმა უნდა,
მეცილ მედლებს გეკმავთ ძიუდოში. Მე როგორც ვთქვათ, ამ შემთხვევაში პარალელურად ძლევოსნობის ფედერაციის პრეზიდენტი გეტყვით, რომ ჩვენ ყოველ შემთხვევაში მიზნად გვაქვს დასახული, რომ ქართველი ძლევოსნებისთვის ეს იყოს ყველაზე უხმედლიანი ოლიმპიური ახალგაზრდული თამაშები. Akat mevkiro from ori sami medali minimum gwekneba mevitsirom sakmaod seriozduat emzadebian chok burtelebits moklet qovel shemtkhovashi survili da mzadeba imis tkmis sashvelobas gvadzlos rom chveni kveqana ჩვენი ქვეყნისთვის ეს იქნება ყველაზე შედეგიანი ოლიმპიური ფესტივალი და უნდა იყოს კიდეც ერთი რომ მას მეძლები ვართ და მეორე ის რომ საკმაოდ უკვე მესამე წელი იწყება 2015 წელი რომ თვითონ ქვეყნის პოლიტიკა ესეთი ამ თაობისთვის აი ამ სპორტსმენებისთვის რომლებიც თბილისში 2015-ში მიიღებენ მონაწილეობას უკვე მესამე წელია არის ცალკე პროგრამა, ცალკე მზადების პროგრამა და ცალკე პირობები და შეიძლება ითქვას რომ გარდა იმ საორგანიზაციო საკითხებისა, რასაც ჩვენ მოგვარებს მზადების მხრივაც საკმაოდ ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს და აი ეს გამოვიყენოთ ჩვენ რომ რაც შეიძლება ახან ვართ მასპინძელი ქვეყანა ჩვენს გულშემატკივარსაც ვაჩუქოთ რაც შეიძლება მაღალი შედეგი. ბატონო ალექსი 2015 ოლიმპიადის ძალიან საინტერესო მასკოტი ყავთ შერჩეული. იქნებ თქვენ თვითონ გაასოთ ეს თილისმა ფართოდ საზოგადოებას და ჩვენ მოხალისეებთან ერთად ვთხოვ რომ პირდაპირ ეს შემოვიდეს იქნებ ეს თილისმა და ყველას გაგვიცნოს. ჩვენ აქამდე იყო ანუ დამტკიცებული არ იყო, იყო პირველადი ვერსია იყო ვებსკრი და ბიჭუნა შემდგ მოხდა ამ საკითხის განხილვა და უკვე საბოლოოდ შეგვიძლია დღეს პირველად პირდაპირ ეთერში წარვადგინოთ ჩვენი მასკოტი ჩვენი ხიარულის ხოთ ხოხობი ხოთ რა თქმა უნდა ხოხობი რატომ ალბათ ამას დიდი ახსნა არ ჭირდება რა თქმა უნდა თბილისისთვის უკვე ახალი წლიდან გამოცხადდება კონკურსი მისი სახელის შერჩევაზე და ეს მასკოტი 9 არენაზე გაახალისებს როგორც სპორტსმენებს ასევე ჩვენს გულშემატკივრებს და კიდევ ერთხელ მინდა წარმოგიდგინოთ და მივესალმოთ მას სპეციალური ტანსაცმელი როგორ შეირჩიო ფესტივალისთვის და აი რა ეცმევათ ჩვენ სპორტსმენებს მან ესე იგი სპორტსმენთა ეკიპირება ფაქტ ვიცი რომ გადაწყვეტილია და ეს ეხება ოლიმპიურ კომიტეტს მაგრამ ძირითადად ყველაზე დიდი რაოდენობა ეკიპირების ეს არის ის ეკიპირება რომელიც ეცმევა თქვათ ამ ფესტივალის სრულობისას მოხალისეებს საორგანიზაციო კომიტეტს ტექნიკურ პერსონალს საჯებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამისთვის სექტემბრის თვეში გამოცხადა ასევე ორთვიანი კონკურსი კონკურსის შედეგად კონკურსში მიიღო სამმა დიზაინერმა მონაწილეობა კონკურსის შედეგად უკვე შეირჩა ის ფორმები რომლებიც ესმევათ დაახლოებით საერთო ჯამში 3000-ზე მეტ ადამიანს აქ 2500 მარტო მოხალისე ყავს აქ არიან საჯები აქ არიან ტექ პერსონალი და ეს კონკურსი დასრულებულია უახლოეს პერიოდში უკვე ჩვენ გეგმავთ იანვრის ბოლოს გამოვაცხადოთ უკვე კონკურსი მის დამზადებას. საინტერესოა ალბათ ყველასათვის მაინც აი უსვლის საათის პრეზენტაცია როდის შედგება? დიახ 31 დეკემბერს ვარდების მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე ნებისმიერ ადამიანს 19 საათზე შეგიძლია გობრძანდეთ და გაიხსნება პირველი უკუათვლის საათი, რომელიც ნებისმიერი გამვლელს აცნობს ზუსტად რამდენი დღე, რამდენი წუთი და რამდენი წამი დარჩა ოლიმპიური ფესტივალის დაწყებამდე და ჩვენ 19 საათზე 31-ში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დაგეგმილი გვაქვს ისეთი საზეიმო გახსნა ამ უკუსლის საათის და ყველას ნებისმიერ ადამიანს შეგიძლიათ მობრძანდეთ და ერთად ავითვალოთ დრო ოლიმპიური ფესტივალის დაწყებამდე. ბატონო ალექსი, ბალანსება ბოლოსკენ ვიდის და საინტერესოა მაინც აი უცხოელი სპეციალისტები იყვნენ ჩამოსულები. როგორ შეფასება მიცეს ჩვენ მზადებას? ნუ
ამ ხრივაც მე ვიტყოდი რომ საკმაოდ წარმატებული იყო 2014 წელი ჩვენი საორგანიზაციო კომიტეტისთვის ადგილზე გავიარეთ ორი ინსპექტირება ორივე გან მივიღეთ საკმაოდ მაღალი შეფასება გაზაფხულზე და აი ახლა ნოემბრის თვეში ჩვენ ასევე ქონდა ორი გასვლითი პრეზენტაცია ევროპის ოლიმპიური კომიტეტის კონგრესზე და იქაც მივიღეთ საკმაოდ მაღალი შეფასება და მე დარწმუნებული ვარ რომ 2015 წელს საორგანიზაციო კომიტეტი თავისი გუნდით დაიჭერს იმ მაღალ სტანდარტს რა მაღალი სტანდარტებითაც ჩვენ გეგმავთ ამ ღონისძიების ჩატარებას და საბოლოო ჯამში 1 და 2 აგვისტოს ვათქვევით ჩვენს დამკვირვებლებს ჩვენს ყველა სტუმარს რომ თბილისი მზად არის ნებისმიერი დიდი ღონისძიების და განსაკუთრებით სპორტული ღონისძიების ჩასატარებლად. ჩვენ საშუალება ვიღა მათი დამკვირვებლების კომენტარებიც მოვისმინო და შეფასებები და მოდით ნახოთ ერთად. მიმდინარე სამუშაოები მოვინახულეთ და ქართულ მხარეს რამდენიმე შენიშვნასთან ერთად სასარგებლო რჩევებიც მივეცით, რასაც დარწმუნებული ვარ აუცილებლად გაითვალისწინებენ. მასშტაბური სამუშაოები მიმდინარეობს და მჯერა რომ თბილისი ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს სრულ მზადყოფნაში შეხვდება. თბილისში უკვე მეოთხე ჩამოვედი, ბოლო ვიზიტის შემდეგ კი 6 თვე გავიდა და უნდა ვაღიარო რომ სასიამოვნოდ გაკვირებული დავრჩი. სახეზე არამხოლოდ პროგრესია, არამედ საოცარი მონდომება და უკვე ცოდნაც რომელიც ამ თამაშებისთვის მზადების პერიოდში თქვენმა საორგანიზაციო კომიტეტმა შეიძინა. სამუშაო საკმაოდ ბევრია, მაგრამ უკვე აღარ მეშინია და დარწმუნებულიც ვარ რომ თქვენ შეძლებთ თამაშების უმაღლეს დონეზე ჩატარებას. თბილისში პირველად ვარ და დიდი შთაბეჭდილებები დახუნძლული დაუბრუნდები, რაც ჩემს მოხსენებაშიც იქნება ასახული. თვალშისაცემია მშენებლობების მასშტაბურობა, რაც მსგავსშეჯიბრებებს არ ახასიათებს. თუმცა თქვენ სწორი გათვლა გააკეთეთ და ეს ყოველივე მომავლის ინვესტიციებად აქციეთ. თბილისში მომავალ წელს გამართება თბილისში ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიადა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩვენი ქვეყნისთვის. ასეთი მასშტაბის ღონისძიება არ ჩატარებულა არასოდეს, ასე რომ მე პირად ვარ ჩართული და პირად ვაკონტროლებ სამუშაოების მიმდინარეობას. შეხვედრა ჰქონდა ევროპის ოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენლებთან, რომელმაც შეაფასეს სამუშაოების მიმდინარეობა. ისინი მაყოფილებას გამოთქვამენ სამუშაოების მიმდინარეობის თაობაზე. მომოფილები არიან რომ ეს პროცესი ძალიან ჯანსაღ, ძალიან წარმატებულ მიმდინარეობს, არ გვაქვს ჩამორჩენა პრაქტიკულად არცეთ პროექტთან დაკავშირებით და მიმაჩნია რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი არამხოლოდ თბილისის, არამედ მთელი ქვეყნისთვის. ძალიან დატვირთული და შთაბეჭდილებებით ახსავსე დღე მქონდა. მუხარული ვარ რომ საქართველოს სპორტსმენები ამ დონეზე არიან დაფასებულები. მთავარი დაფასება კი ის საერთო სახალხო სიყვარულია, რაც შეუერაღებელი თვალითაც კარგად ჩანს. ვხედავ რომ თქვენს ქვეყანას უჩნდება ამბიციების უფრო მაღალი დონის ტურნირებისა და შეჯიბრებების მასპინძლობისა. ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი ამის საუკეთესო მაგალითია. ჩვენ კი ყოველთვის მზად ვართ ჩვენს ქართულ კოლეგებს დახმარების ხელი გავუწოდოთ. გაკვირვებული ვარ. თბილისმა ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი აბსოლუტურად სხვა სიმაღლეზე აიყვანა. შენებარე ობიექტები მაძლევს საშუალებას, რომ თქვა, თბილისი ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ და გრანდიოზულ ფესტივალს ჩაატარებს. მე მგონი ყველაფერი იდეალურად არის, რა ვიცი. ჯერჯერობით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ახალი წელი, რა თქმა უნდა, ჩემთვის პირადად არაერთხელ მითქოს შეიძლება მეგობრებისთვის და ყველაზე დაძაბული წელიწადი იყო და ყველაზე რთული ახალი წელი დგება ჩემთვის და ჩემი გუნდისთვის, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ ამას შევძლებ და ჩავატარებთ თბილისი 2015 უმაღლეს დონეზე. აი ბატონ ალექსი, არაფერი არ გამოგვივა ალბათ თუ არა ჩვენი მოხალისეები და რა თქმა უნდა მოხალისეების თემა ჩვენ არაერთხელ და ის იმნიც მოვისმინოთ, რომელიც ძალიან საინტერესოა. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია რომ პირველი და მნიშვნელოვანი პირველი შეხება ჩვენს ჩამოსულ სტუმრებს საერთ მოხალისეებთან და მოხალისეები როგორც აღნიშნე, ეს არის ოქროს ფონდი არა მარტო ამ ფესტივალის, არამედ ჩვენი საზოგადოების და მე ამაყი ვარ და მინდა კიდევ განსაკუთრებით ჩვენს მოხალისეებს მიულოცოს დამდეგი ახალი წელი, მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო 2014 წელს გაწეული მათი საქმიანობისათვის, უსურო წარმატებები და უსურო ის რომ 2 აგვისტოს, 1 აგვისტოს, 2 აგვისტოს ერთად ვიზეიმოთ ჩვენი წარმატება, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის და ერთად ვიზეიმებთ, მე დარწმუნებული ვარ და საქართველოს ეყოლება
მაღალი დონის ინტელექტუალი მოხალისეები და ეს იქნება ახალი სამეგობრო, ახალი გაერთიანება ჩვენი ახალგაზრდების და არა მარტო ახალგაზრდების, იცით რომ აქ არ არის შეზღუდული ასაკი. დღევანდელ დღეს მე როგორც ვიხვდი, გადაცემა ბოლოსკენ მიდის, ხო? და მინდა ჩვენს ყველა მოხალისეს კიდევ ერთხელ მიულოცო და მცირედი სურპრიზი გავუკეთო. დღეს გვექნება მათი ჰიმნის, რომელიც სპეციალურად მათთვის დაეწერა, პრეზენტაცია და მოვისმინეთ. ახალ უკვე ბოლოში გავდივართ, მინდა მთელი ქვეყნის მოსახლეობას მიულოცო დამდეგი ოლიმპიური, ეს არის პირველად საქართველოს ისტორიაში დამდეგი ოლიმპიური ახალი წელი, უსურვო წარმატებები, წარმატებები როგორც სპორტში, ასევე პირაცხოვრებაში. მინდა რომ ჩვენი ქვეყანა 2015 წელი ყოფილიყოს ისეთივე ესე აგრესიული აღმასვლის წელიწადი, როგორც ვთქვათ ქართული სპორტისთვის იყო 2014 და ყველას გილოცავთ და ყველას კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ რომ გავერთიანდეთ, რათა ევროპას, მსოფლიოს ყველას ვაჩვენოთ რომ ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი მაღალი რანგის, მაღალი ღონისძიების ღირსეულად ჩატარება. გილოცავთ ყველას, ახლა კი ჩვენს მოხალისეებს შევთავაზოთ თავისი სურპრიზი. Tauba nateli da upro zvieri, quella sportuli da upro bednieri. Vici am simgheras, dres quella gaikebs da, sakutar tskorebas tavidan da izies. Erti mis nebi, quella peri kamo akbir tebi, amas shetret tu erta pik nebi, quella peri kamo akshema kvirti, damas shetret erti mis. Tarskoreba stavidan da izvesti.